Prince მოგზავნდით. იქნებ ვინმე ნახოს გარეთ, ვინმე ხوار დარჩა რომ მე რო არ გითხრან კარები იყო დაკეტილი და ვერ შემოვედითო. ჩვენ გამოვაქვეყნეთ ესეთი რამ რომ სიტყვა ეძლევა ყველა მსურველს. ყოველ ოთხშაბათს 16 საათზე პრესკონფერენციაზე, რომელიც აკრედიტაციის გარეშე იქნება, ბოლო შეკითხვამდე და ამავე დროს Facebook-ის საშუალებით, სოციალური ქსელის საშუალებით მიდის პირდაპირ ეთერში. იქ დავწერე და აქაც მინდა გავიმეორო. ვიწევ ყველა მსურველს მიუხედავად ასაკისა, რწმენისა, პოლიტიკური შეხედულებისა, ეროვნებისა, ჩემდამი მისი დამოკიდებულებისა, კეთილგანწყობილია თუ არა კეთილგანწყობილია, ნებისმიერს ვიწევთ. ასევე ყველას ექნება საშუალება, მედიის საშუალებებს დიდი მადლობა, ვინც გვეწვიეთ და მინდა ვთქვა, რომ ყველას აქვს საშუალება რა კითხვაც დაისმება, როგორი უხერხულიც არ უნდა იყოს, უბრალოდ გინება და ბილწითხოვება აკრძალული, თორე სხვა ყველაფერი დაშვებულია, კრიტიკა და ნებისმიერი რა. შეგიძლიათ გამოგზავნოთ და გთხოვთ, რომ რასაც მოგწერენ, ვისაც გაქვთ ეს კონტროლზე, შეგიძლიათ დამისვათ. მე თემა დღეს არ გვაქვს კონკრეტული, როგორც ყოველთვის ეს თავისუფალია ნებისმიერ საკითხზე შეიძლება კითხვის დასმა. მაგრამ იმის გამო რომ ჩვენ ლევილში ვიყავით, რაღაც გარკვეული პერიოდი, შეიძლება რომ პირველი კითხვები სწორედ ლევილთან დაკავშირებული იყოს. რადგან მე ბევრ რამეზე დამაფიქრა ლევილმა და ბევრი რამ სხვანაირად დამანახა. ლევილიდან დანახული საქართველოს უფრო მწარე და მძიმე აღმოჩნდა ჩემთვის. მე ყველაფერში მაინც პოზიტივს ვეძებ. იქ ყველაზე მნიშვნელოვანი პოზიტივი იყო ის, რომ დავინახე რა სიყვარულია ხალხში. იქ შევხვდი თუ სხვაგან გარეთ. ეს იყო რაღაც საოცარი. მე კიდე ერთხელ დავინახე რა დიდ დანაშაულს ჩადიან ეგრეთ წოდებული აქტივისტები და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური, როგორც იტყვიან, მხარდამჭერები ამა თუ იმ მიმართულების. ხალხი არის საოცრად მობილიზებული, ხალხს უნდა ცხოვრობდეს კარგად, ხალხს უნდა რომ შეიცვალოს სიტუაცია, ხალხს უნდა რომ გაიგოს მართალი სიტყვა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმის სურვილი, რომ არც სიტყვა გათქმევინონ, არც მიგატანინონ რაფერი და კიდე აქეთ ბრალი დაგდუნონ. არა უშავს ეს ყველაფერი გადასატანია ჩვენ იმ პროგრამაში, რომელიც დაიწერა გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. იქ არის მინიშნებული, რომ ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობის გარეშე მომავალი არა აქვს საქართველოს. მე ვთქვი, რომ მე ვემიჯნები პოლიტიკურ საქმიანობას, დგები მეცნიერებთან ერთად, რომ მართლაც შეიქმნას ქვეყნის განვითარების სერიოზული კონცეფცია და ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს საშუალება მისი გამოყენების, ოღონდ ქვეყანა შეიცვალოს, ოღონდ სიტუაცია შეიცვალოს, ეს არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი. მე ვარ ბედნიერი, რომ ვითანამშრომლე იმ ხალხთან, რომლებმაც შეძლეს აი მართლაც უნიკალური რამ შეექმნათ, რასაც გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ ქვია. ამავე დროს მეორე რაც მივიღეთ, ეს ორი ხშირად ვაჩვენებ ამას, მაგრამ ძალიან ვინც არ უნდა, ვისაც არ უნდა ეწყინოს, მაინც ხშირად ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ამ შემთხვევაში იმ თვალსაზრისით, რომ 200-მდე მეცნიერი მუშაობდა და ეს არის კონცეფცია ქვეყნის განვითარების. და ჩვენ ეს რო დაგვედასტურებია, რომ ეს არ არის მარტო ახალი, ამ კრებულშივე შეტანილია ილია ჭავჭავაძის დავით აღმაშენებელი და აკაკი წერეთლის თამარ მეფე. მე ლევილში მინდოდა ვინმე წაეკითხა ჩვენგან თამარ მეფის სიტყვა, რომელიც მან მეფეთ კურთხევის დროს თქვა, სოფლიომ არ იცის ანალოგიური სიტყვა და ჩვენ გვინდოდა რომ სწორედ გელათში წაკითხვის შემდგომ ლევილში მომხდარიყო აი ამის საკითხვა, ეს უმნიშვნელოვანესი რა. ვინმეს გონია რომ ჩვენ რაიმე პოლიტიკის ვიჩავედით. თქვენ ყველას გახსოვთ, ვინც აქ ხართ, რომ არავითარი თავიდანვე ვთქვით, რომ არავის ლანძღვა არ იქნება, არავის გინება არ იქნება, მივდივართ, იმიტომ რომ შევხვდეთ ჩვენს თანამემამულეებს და მე არ ვარ ის პიროვნება, რომელმაც გუშინ დავიწყე ეს ამბავი. ბატონი მერაბ ბერძენიშვილის ამ უდიდესი პიროვნების, ბატონი რეზო ჩხეიძის და ძალიან ცნობილი პიროვნებების მხარდაჭერით ჩვენ 7-8 წელია ვმუშაობთ ამ საკითხზე. და ამ კრებულში არის შეტანილი უნიკალური რამ, რომელსაც ქვია ემიგრანტთა გადაძახილი მომავლის საქართველოსთვის. ანუ პირველი პროგრამა ემიგრანტებთან დაკავშირებით, რომელიც შედგა სწორედ მეცნიერების მიერ ამ კრებულშია შეტანილი.
არავის აწყობს როგორც ჩანს რომ ასეთი რამეები გავიდეს ხალხში და ამ წიგნს ვიღაცა თვლის პოლიტიკურ წიგნად. დღეს აქ ესრება პიროვნება რომელიც პრეზიდენტის ახლობელია, იცნობს ოჯახს, იცნობს ძალიან კარგად ესე იგი მის ძმას რომელიც თქვათ იქ არის დიასპორის ხელმძღვანელი და ეს ქალბატონი ერთ-ერთი ავტორია ამ წიგნის. აქ გვარი წერია მისი და არის მნიშვნელოვანი რა. ეს წიგნი არის ერთადერთი წიგნი, რომელიც არის ქვეყნის განვითარების კონცეფცია და ამავე დროს არის თავისუფალი ყოველგვარი პოლიტიკისაგან. არ მოწონს ძალიან ბევრს, რომ აქ არის გაკეთებული ანალიზი დღევანდელობის. აქ არის გაკეთებული ანალიზი როგორც შევარდნაძის პერიოდის, სააკაშვილის პერიოდის და ბიძინაევანიშვილის პერიოდის. არც შევარდნაძის პერიოდის წარმომადგენლებს მოწონთ ის რომ რაც წერია შეგ, არც სააკაშვილის წარმომადგენლებს მოწონთ რა წერია იქ და არც ბიძინაევანიშვილის და ამიტომ ამ ხალხის მიერ ასე მგონია რომ ტერორიზებულია მთელი საქართველო. ვინც ან დაკავშირებულია ან სააკაშვილთან, ან შევარდნაძესთან. ან სააკაშვილი და შევარდნაძე პრაქტიკულად ერთი გუნდით მოდიან, მოკლაკე დაკავშირი ლაპარაკია ბიძინაევანიშვილთან. ჩვენ უნიკალური გადაწყვეტილება მიიღეს მეცნიერებმა და ბედნიერებაა რომ მეცნიერებს მხოლოდ მეცნიერებს შეუძლია ასეთი გადაწყვეტილების მიღება რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დაკავშირებულია ჩვენს მეფეებთან და საქართველოს დამოუკიდებლობა დაკავშირებულია 1821 წელთან. გელათის შემდგომ სწორედ იქ ჩავსულიყავით სადაც და შეგვეერთებინა ეს ორი რამ. მე უბრალოდ უხერხულად ვთვლი თავს რომ ვიღაცას მეფეზე ლაპარაკი არ მოწონდეს. ესე იგი ის იმდენად შემაწუხებელია ჩემთვის რომ ესე იგი ისეთი სიტყვები მოვისმინეთ როგორც კი ახსენეს პირველ რიგში და გადაცემა იყო აი ამ პატრიდების სიგელის. მეცნიერები ამბობენ რომ აქ არის ჩამოყალიბებული პროგრამა რომელსაც აწერია მოქმედების მანიფესტი ერთი სამშობლო ერთიანიერი გაერთიანებული სახელმწიფო. მეცნიერების დასკვნით და უცხოელი ექსპერტების დასკვნით ბოლო პერიოდში ასეთი ქართული დოკუმენტი ნაკლებად თუ შექმნილა საქართველოში. და ბაგრატოვანთა გვარის წარმომადგენლებზე, როგორც კი გამოაცხადა ბატონმა ფერდინანდ ლორდ-კიფანიძემ, რომ ამას ვაკეთებთო, დაიწყო ის, რაც არც მინდა ვილაპარაკო. მე მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს ეპოქები შევაერთოთ. ძალიან მნიშვნელოვანია მეცნიერების გადაწყვეტილება, რომ ყველა კარგი რაც იყო მეფეთა ცხოვრებაში და უმნიშვნელოვანესია ეს, რომელიც ჩვენს მეფეებს ჰქონდა, თუნდაც დაოსის კონგრესმა რო დაადასტურა, რომ სოფლიოს მომავალი არის ის, რასაც კონვენგეციის თეორია ქვია დღეს, აქ დღეს გვესწრება ჩვენ მეცნიერი პიროვნება, რომელმაც იცის ეს ჩვენზე უკეთ და კონვენგეციის თეორია გულისხმობს იმას, რომ არც კაპიტალიზმის აქვს მომავალი და არც ევროპული სოციალიზმის შემაერთებულშია, ამ შეერთებულშია. ჩვენ სწორედ აი ჩვენი მეფეები, სწორედ გელათი და ლევილი ამას აერთებდა ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზულად აერთებდა. ჩვენ ძალიან დიდი გადაწყვეტილება მე მივესალმები იმასაც ზოგიერთს აქვს რომ ნელ-ნელა ყველა გააცნობიერებს იმას და შეიძლება რომ სწორედ დღევანდელი პრეზიდენტის მონაწილეობით და ესე იგი იქ ვინც ცოტა ხელმძღვანელები არიან ამ შემთხვევაში აი სათვისტომოს ხელმძღვანელების მონაწილეობით ჩვენ მაინც დაუბრუნდეთ ამ 2 წლის განმავლობაში ლევილის იმას მაინც დაუბრუნდეთ რომ იმ ხალხმა ნახოს რით ჩავედით ჩვენ რა გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა იმიტომ რომ ეს ასე არ შეიძლება უგულებელ ყოფდე რაღაცას მე გულიმწყდება აქ ესრება დღეს კაბოტონი ლუარა ნიჟერაძე და დიდი ისინი გადაუტანია მას წინასწარ იქ მე რომ მწოდნებოდა რომ ვიღაცა ამბობდა რომ აქ თემურ შაშიაშვილს ჩვენ არ მივცენ სიტყვისთვის უფლებასო მე ეს უმწოდნებოდა ჩვენ ცოტა სხვანაირად მაგრამ მიმოქმედებდით მაგრამ იქნები ისე ჯობდა რომ არ გვითხრა ეს იმდენად რამდენადაც აი შეერთდა მაინც ამის ისატორი აი ლევილის იმეზოდან გავიდოდით გარეთ და ვისაც ექნებოდა სურვილი ჩავატარებდით ამას და ეს იქნებოდა კიდე გაყოფილი საქართველო ჩვენ ვთქვით რომ გაყოფილი საქართველო უნდა დამთავრდეს ჩვენ მე კიდე რომ ვამბობ რა დავინახე ლევილიდან მე დავინახე უკიდურესად დაპირისპირებული ორი პოლიტიკური ძალა რომელიც ანგრევს საკუთარ თავსაც და ანგრევს საქართველოსაც მე დავინახე ერთი სააკაშვილის უკან დგომი და მეორე ივანიშვილის უკან დგომი ან რო შეხვალ Facebook-ზე ნახავ
წლების წინ 5 ნომერი ეწერა, ახლა 51 ნომერი აწერია Facebook-ზე, რომ შეხვალ შეგავლე მაშინ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს კატასტროფაა ეს, მაგრამ მე არც გვარებზე ვლაპარაკობ, არც სახელებზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ გურამ დოჩარაშვილმა გადასარევად თქვა ძილის წინ, ყველას აქვს რამდენიმე წამი, როცა თვითოულმა ჩვენთაგანმა ვიცით ვინ ვართ. თქვენ თვითონ ხო იცით ვინ იყავით. თქვენ თვითონ ხო იცით მე რაც მქონდა გულახდილად ჩვენ საიტზე ვინ შევა თეთრები წერტილი 2 დავწერე ყველაფერი და ვთქვი რაც მქონდა სათქმელი, სადაც მოსანანიებელი იყო, მოვინანია და თქვი რომ დიდი ერთობის გარეშე ქვეყანას მომავალი არ აქვს. ამ დიდ ერთობას დღეს ანგრევს ორი პოლიტიკური ძალა. ნაციონალური მოძრაობა თავისი შენაკადებით და ქართული ოცნება თავისი შენაკადებით. აგრევს ორი პიროვნება. მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი. მე ვცდები, როდესაც ვამბობ, რომ ქვეყნის მომავალი დაკავშირებული ამ ორი ძალისგან გათავისუფლებასთან. მე ვცდები იმაში, რომ როცა ვამბობ, რომ ქვეყნის მომავალი დაკავშირებულია ორთავე პიროვნებისგან გათავისუფლებასთან. მე ვამბობ იმას, რომ არის ხალხი, არის ძალა, რომელსაც შეუძლია თუ ხალხი ერთხელ მაინც გადაწყვეტს იმას, რომ მოვიდეს ქართული გუნდი და მოვიდეს ქართული ძალა. მე ძალიან კარგად ვიცი, რას თავაზობდნენ, მე ჩემთვის აქვს შემოთავაზებული ამერიკელებს და ძალიან კარგად ვიცი, რას თავაზობენ რუსები ამის იმას და ეს ორი აჭრილი ერთმანეთში და აპირისპირებენ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს რა არის? ჩვენ დღეს ვხედავთ საქართველოში პრაქტიკულად ესე იგი კატასტროფულ მასშტაბებში არის საყვანილი ერთი პოლიტიკური ცენტრიდან, ერთი პოლიტიკური გარე ცენტრიდან მართული ორი პოლიტიკური ძალის დაპირისპირება ქვეყანაში. ესენი ორივე ერთი ცენტრიდან იმართებიან. როცა უნდათ ერთმანეთს არიგებენ, როცა უნდათ ერთმანეთთან აპირისპირებენ. რას ერჩით საქართველოს? რას ერჩით საქართველოს? ამას მივმართავ მე ბიძინა ივანიშვილსაც და მივმართავ მის გუნდს, რომ გამოვიდნენ იქიდან, გონიათ რომ ცალკე დამოუკიდებლები არიან და სხვა თამაშს თამაშობთ კიდე და ამას ვეუბნები მე მიხეილ სააკაშვილს. რას ერჩით საქართველოს? მე ჩამქოლეთ, რაც გინდათ მიწოდეთ, რა მე მშიშარა არა ვარ, ტანკს დავხვედრი ვარ. და თვითონაშ დამჯდარვა რომელიც შეიძლება ჩამოვარდნილიყო. მე ვერ შემაშინებთ, ვერ გამაჩერებთ მე ორი პოლიტიკური ტანკი დგას ქვეყნის წინაშე. და ორთავე ერთმანეთს კი არ ესვიან საქართველოს. ეს ორი პოლიტიკური ტანკია. ერთი ნაციონალური მოძრაობა თავის შენაკადებით და მეორე ქართული ოცნება თავის შენაკადებით. ამ პოლიტიკურ ტანკებს ყავს თავის წამყვანები და ესენი არიან ბიძინა ივანიშვილი და მიხეილ სააკაშვილი. მე დავრჩე მარტო ამ შეფასებაში. ნუ შეშინდები. მე პარტიებზე აღარ ვილაპარაკებ. მე საქმე მაქვს ინტელიგენციასთან. მე გუშინ ძალიან ხანგრძლივი შეხვედრა მქონდა მეცნიერებათა აკადემიაში. მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტთან, რომელსაც დიდ პატივს სცემ. ჩემი მოსაზრებები უთხარი, შეიძლება ბევრ რამეს არ იზიარებდეს, მაგრამ მე ჩემი მოსაზრებები უთხარი. მე ვეუბნები ინტელიგენციის წარმომადგენლებს. საქართველოს მომავალი დაკავშირებულია იმასთან, როგორ პოზიციას დაიჭერს ინტელიგენცია. ანუ რას ნიშნავს ეს? ინტელიგენცია დადგება ხალხთან თუ რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან. მე არ ვთვლი ინტელიგენტად იმ პიროვნებას, რომელიც რომელიმე პოლიტიკურად მასთან დგას და გუნდთან დგას. ინტელიგენტი არის ის, რომელიც ხელისუფლებისაგან იცავს ხალხს და არა ესე იგი ხელისუფლებას იცავს ესე იგი ხალხისგან. დღეს რეალურად აქტიურობენ მხოლოდ ის წარმომადგენლები ინტელიგენციის, რომლებიც ხელისუფლებას და ოპოზიციურ ძალებს იცავენ ხალხისგან. ხალხია უმძიმეს მდგომარეობაში. ხალხთან არის გაერთიანება საჭირო. ყველას დღეს შეუძლია გადადგას ისეთი ნაბიჯი, როცა დიდი ერთობა შეიძლება შედგეს ქვეყანაში. მე ვდგევარ იმ მორალურ გუნდთან, რომელიც ამბობს, რომ დიდი ერთობის გარეშე ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების მომავალი არ არის. ეს განწყობა პატრიარქთან, ეს განწყობა ხალხში, ეს განწყობა არის ხელისუფლების არაერთ წარმომადგენელში, ოპოზიციის არაერთ წარმომადგენელში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაძლიერდება და მოიძებნება საერთო ენა, რომლითაც პარტიულ ინტერესებს არ შემწირათ ამ ქვეყანას. ეს არის ჩემი იქიდან დანახული, მე როგორ წარმომიდგენია, როგორც ვხედავ იმას, რომ ესე იგი არ შეიძლება ხალხში ასეთი სიყვარული იყოს და პარტიულ და პოლიტიკურ აქტივისტებში ასეთი სიძულვილი და ასეთი გაბოროტება. და ამ დროს ამათ გქონდეთ, როგორც იტყვიან, აი ეს ესე იგი ტერორში ყავდეთ ხალხი ჩაყენებული. მე შემიძლია გითხრათ, რომ აცრემლებული ვნახე უშიშარი კაცი.
ბონდო ქურდაძე, რომელმაც თქვა ტერორი მაქვს ოჯახში. უკვე არც ერთის ტელეფონი არ ჩერდება, Facebook-ებზე რას გწერენო მითხრა. ბონდო ქურდაძე, რომელმაც ტანჯვა წავება, რა გადაიტანა აქედან. ასეთი ღირსებით იცხოვრა. არა მარტო მასზე, მე შემიძლია ვთქვა, რომ იგივე ბატონმა პაატა ხარაიშვილმა უწესიერესი, ძალიან სერიოზული კაცი, ერთ კაცზე ხوار ვლაპარაკობ, არა? ვაჟა ლაზაშვილი, რომელსაც მას ნაკლებად იცნობენ როგორც ამის იმაში, მაგრამ ძალიან ღონიერი, ძალიან კარგი პიროვნება, ღონიერი აზროვნებით ვამბობ მე ამას ისევ ბალხას კუპრაძე, მე ესეთი ერთი 15 კაცია საჭირო ისეთი აზროვნებით და ისეთი პიროვნება როგორც ბალხას კუპრაძეა, რომელსაც შეუძლია რომ აი ქვეყანაში ასეთი ჩვენ რო ყავდეს ახლა ირგვლივ ასეთი არაპოლიტიკური და ამავე დროს ასეთი აზროვნების პიროვნებები, ეს იქნებოდა ბედნიერება ჩვენი ქვეყნისთვის. მე მომხივლა ალექსანდრე ბაგრატიონთან ურთიერთობამ. ბევრს მოწყე წინს ის რომ რატო უწოდებ ბატონიშვილს. ბატონიშვილი ჩვენ ქუჩაში რო ვხვდებით ერთმანეთს ხანდახან ვეუბნებით ბატონიშვილი მოიხედე და ბაგრატიონია კაცო ასეთი რამეები გააკეთეს. რა გაწუხებთ რა. ხوار შეიძლება ეს ჩემთვის ნუგზარ ბაგრატიონი არის საოცრად დიდი პიროვნება და ვდგევარ მის გვერდით და იცის ვანეს განწყობა როგორია და ბაგრატიონები რომ არ ახსოვდათ ქვეყანაში მაშინ კრებდი ამ ხალხს მაგრამ ეხლა ნუ უწოდებ ვიღაცა მეუბნება ბატონიშვილს ნუ უწოდებ ბაგრატიონს მე ბატონიშვილის ვეძახი ყველა ბაგრატიონს. დიდი მადლობა თქვენ ბაგრატიონებო იმისთვის რაც 9 საუკუნეების განმავლობაში გააკეთეთ რომ მე ვიქნები იმ მორალურ გუნდთან რომელიც ამას მსოფლიოს აღიარებინებს და იტყვის რომ ეს არის საგანძურში შესატანი ის რაც ჩვენმა მეფეებმა და ბაგრატონთა გვარმა შექმნა. მე არ მომბობ ამით რომ მეფის ინსტიტუტი უნდა დასრულდეს. კი მე ვარ კონსტიტუციური მონარქიის მომხრე, იმიტომ რომ ყველაზე კარგი მდგომარეობა რომელ ქვეყნებშიცაა დღეს კონსტიტუციური მონარქიის პრინციპებზე არიან ისინი. დღეს და ეს არის ყველაზე წარმატებული ქვეყნები ევროპის და ყველაზე წარმატებული პრაქტიკულად ასე ცხოვრობს მთელი იაპონია როგორ გავარდა წინ და როგორ წავიდა და ასე შემდგომ და ამიტომ მე მეფის ძველი იმით კი არა რომ მეუბნებოდნენ გვეყო რაც გცემა მეფემო ამ 21 საუკუნეში ამას რომ მეტყვი ადამიანი ხარ რა უნდა მოითმინო სიყვარულს გიბრუნებთ მე თქვენ სიძულული ხომ აჩვენეთ მე სიყვარულს გიბრუნებთ თქვენ და ყველას გეუბნებით რომ 1000 რამეებს ვოწერთ აი ახლა მიუმართავ ყველას მაჩვენეთ ერთი ადგილი სადაც მე სიტყვა ვთქვი მაჩვენეთ ერთი ადგილი სადაც მე შევარდი თურმე ამირევია ყველაფერი შევარდი და რაღაც საშინელები მაჩვენეთ ხო ყველა იწერდით და ყველას ის ჰქონდათ არა მაჩვენეთ ეს სადაც ეს გავაკეთე მაჩვენეთ ერთი ადგილი გარდა ხვევნა კოცნის ადამიანები რომ ხდებოდნენ ვინ მითხრა ერთი ცუდი სიტყვა გარდა თქვენისა სამი კაცი ხართ სულ ასეთი რომელსაც ტერორში ხავთ ყველა ჩაღებებული იქ მაჩვენეთ ერთი ასეთი რომ მე გაჩვენებ თქვენ იმას რომ წასვლის წინ ორი თვით ადრე პრეზიდენტს გაუგზავნეთ წერილი მე პირადად გადავეცი პრეზიდენტს წერილი სადაც წერია რომ ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი ეს არის საქართველოში დარჩენილთა და საქართველოს წასულთა დიდი გაერთიანება ეს არის სწორედ ის რასაც ქვია ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობა ამაზე საუბარი ჰქონდა და წერილი გადავეცი და თვითონ მოიწონა იმ საუბარში არ ვიცი რაც მოხდა იქ ჩვენ ასეთივე წერილი გადავეცით პრემიერ-მინისტრს ორ თვეზე მეტი ხნის წინ გადავეცით პარლამენტის თავმჯდომარეს უთხარეთ რომ ჩვენ ვართ ის გუნდი რომელიც ინტელიგენციის დიდი წარმომადგენლების ამას ვამბობთ გარდაცვლილები ვახსენე მაგრამ ჯანზერ რკომაიშვილი რო ყავს ხელის გულზე უნდა ყავდეს არა ნუ ანზორ რკომაიშვილი გურამ დოჩანაშვილი რო ყავს დღეს ქვეყანაში უნდა ლოცულობდე რომ ასეთი ადამიანები ბევრი ყავდეს არა მე მეცნიერებია გივითოიძე რო ყავს ასეთი მხატვარი ესე იგი ცეკვის მეფეს ვეძახით ჩვენ ომარ მხეიძეს აი ესენი აწერენ ამ დოკუმენტებში ამას ხელს და ესეთი ადამიანი არნოლდ გეგეჭკორი რომელსაც თელი მსოფლიო მოიარა და ყავს პიროვნება რომელსაც თელ მსოფლიოში რაღაც ქართული განწყობა შეიტანა მე ამ ხალხთან ერთად ვარ ყოველგვარი პარტიული მიკერძოება მოკერძოების გარეშე და ვამბობ პარტიებში არის ზნეობის დეფიციტი ზნეობრივ ადამიანებში არის პარტიების მიუღებლობა საქართველოს კანონმდებლობას ხელისუფლებაში ხაძალა მოყავს მხოლოდ პარტიების საშუალებით ჩვენ ვეძებთ გზას რომ ის ხალხი რომელშიც ზნეობაა როგორ მოხდეს ხელისუფლებო წრეებისაკენ როგორ წავიდეს მე კი არა ის ხალხი რომელსაც მოსახლეობა ჩათვლის საჭიროდ ამიტომ გვინდა სახელმწიფო კაცების საკრებულო როგორც პატრიარქმა ბრძანა ეს მისი იდეა და მისი წინადადება ამიტომ გვინდა პიროვნებათა პარლამენტი როგორც ამას მეცნიერები ამბობენ ამიტომ გვინდა პროგრამა არა პარტიების მიერ შედგენილი არამედ მეცნიერების მიერ ისი გაკეთება შეიძლება ქვეყანაში და ამიტომ გვინდა უპირველეს და უმთავრეს ერთი ტელევიზია მაინც რომელიც მართალი იქნება მართალი იყო პირველი შემთხვევა მომხდარა რომ არც ერთი ტელევიზია არ ესრებოდა იქ
მე ვიცი რომ ორმა პროფესორმა და დოქტორმა გაუგზავნა ყველა ტელევიზიას და უთხრეს რომ ჩვენ ამა და ამ დღეს ვიქნებით ლევილში ჩავდივართ გარკვეული გუნდი ესე იგი ერთ ტელევიზიას არ დააინტერესა სამაგიეროდ არ მინდა გაგეცინოთ მაგრამ პირდაპირ გეუბნებით ცხოველთა უფლებების დაცვაზე იყო საერთაშორისო რაღაც სტარდებოდა იქ და საქართველოს დელეგაციის სტუმრობა ცხოველთა უფლებების დაცვაზე ყველა ტელევიზიამ და ჩასული იყო აქედან ქალბატონი წილოსანი ყველა ტელევიზიამ გააშუქა მაშინ როდესაც 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს იმათ საფლავებზე ყოფნა იქ ადგილობრივი ხალხის და ჩვენი ვინც ჩავედით აქედან ვინც მოიტანა ის დამოუკიდებლობა სიცოცხლის ფასად ეს არ აინტერესებთ არ აინტერესებთ ის მე მივხვდი რომ ძალიან ბევრი ტელევიზია სპეციალურად არ ყავდათ გაშუქებული იმიტომ რომ იქ შეიძლებოდა ბევრს რომ მოვიდოდნენ ინტერვიუს აიღებდნენ და არ აწყობთ ამის ეს არამდე უნდა მალოთ ბატონებო ეს რამეები ჩვენ გავდივართ ხალხში მივდივართ ხალხში ამ გადაცემას მეც ემედი უყურებს ყველას ვთხოვ რომ ტერია თუ მოყვარია გააშუქეთ გააზიარეთ თხოვეთ ნახონ მე თქვენ შენიშვნებს მივიღებ მე არ გადავალ ამ პრინციპიდან მე ამ ომში ერთი რიგით ჯარისკაცი ვარ და მე ვამბობ ხმამაღლა უშიშრად ვდგევარ სიცოცხლის ფასად იმიტომ რომ დღეს ქვეყანას სჭირდება სწორედ ინტელიგენციაში და ყველგან ვისაც სიცოცხლის ფასად დგომა შეუძლია ფერმისტვის ბატონო თემურ ერთი კითხვა მაქვს ინტელიგენციაზე როდესაც საუბრობთ ნებისმიერი ხელისუფლება თუნდაც ბიზინა ივანიშვილი როდესაც მოდიოდა ხელისუფლებაში სარგებლობდა ინტელიგენციით ისინი აკეთებდნენ საჯარო გამოსვლებს ისინი ვიდეოკლიპებში იღებდნენ მონაწილეობას და ასე შემდეგ რეალურად ბიზინა ივანიშვილი არჩევნებიდან არჩევნებამდე ხვდებოდა ინტელიგენციას თქვენ ინტელიგენციასთან სამეგობრული ურთიერთობა გაქვთ მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია რომ როდესაც თქვენ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას იღებდით ერთ-ერთი დამოუკიდებელი კანდიდატი უარი განაცხადეთ რომ მათით გესარგებლა ანუ ხმები აგეღოთ იმით რომ ინტელიგენცია იყო თქვენი მეგობარი და ისინი გამოგეყენებინათ ასე ვთქვათ ეს თქვენი შეცდომა ხო არ იყო იმიტომ რომ როგორც შანს ყველა ამით სარგებლობს ყველა მოდის ხელისუფლებაში და საბოლოო ჯამში ყველა აქცევს ხელისუფლებას და თქვენ ადამიანი რომელიც კვირაში ორჯერ მაინც ხვდებით ამ ინტელიგენციის წარმომადგენლებს უარს ამბობთ მათ საარჩევნოდ გამოყენებაზე რა არის ეს დღესაც იმას მე ვადასტურებ არ არის აუცილებელი მე რო ვიყო პრეზიდენტი არ არის აუცილებელი რომ მე ვიყო ხელისუფლებაში მაგრამ ვიღაცა უნდა იყოს რომელიც ამბობს რომ ინტელიგენციის პოლიტიზება არ შეიძლება ინტელიგენციის არჩევნებში ჩართვა არ შეიძლება ვიღაცა ერთი ორი პიროვნება შეიძლება გამოვიდეს მაგრამ ეს მასიური და თანაც ეს ფულთანაა დაკავშირებული ყველაზე დიდ შეურაცხყოფას ახდენებს ინტელიგენციას ანუ ხალხში უკან იმის გამო რომ გამოვიდეს ხალხში უკვე აი ჩვენ რო გავალთ ხალხში სიტყვა ინტელიგენციას რო ინტელიგენტს რო ახსენებ უკვე თავს გესხმის მოსახლეობას სადარიან გაბწირეს ფულზე გაბყიდეს ყველაზე და თანაც მე ვიცნობ ადამიანებს რომელსაც ეს არ გაუკეთებია და ვიცი ეს ხალხი მე უახლესად დიდ პატივს ვცემ და აი ბატონი რომან როროა საპრეზიდენტო არჩევნებში ვიტრიდი კეთს მე მას უთხარი მე არ მჭირდებით მე უთხარი არა უთხარი იმიტომ რომ არ მინდა და თანაც მომავალში ნელ-ნელა უნდა გადავიდეს ეს საზოგადოებაში რომ არჩევნებში თავარი უნდა იყოს ტელევიზია თავარი უნდა იყოს ხალხთან შეხვედრა თავისუფალი იქ შეიძლება დაესწროს ინტელიგენციას და მოვიდეს ყველა მაგრამ მე კი არ უნდა მიჭერდეს მხარს მე უნდა მისმენდეს და მკითხვას მისვამდეს და როდესაც მომისმენენ მე დარწმუნებული ვარ რომ ყოფილიყო პრინციპი სწორი ანუ უსმინო პრეზიდენტობის კანდიდატს და არა მასზე ილაპარაკო და აქო აი რომ ყოფილიყო უსმინო პრეზიდენტობის კანდიდატს სხვას აირჩევდნენ მაგრამ როდესაც ისინი აქებდნენ უჯერებდნენ ვის იმ ცნობილ ადამიანებს მე უფრო მეც გეტყვით პიროვნება რომელმაც მოვიდა და ხელი მოაწერა მე არ მომიწვევია ჩემს საპრეზიდენტო მასზე წარდგენას დაუძახეს პარტიაში ოცნებაში და კარგი გაგებით ლიტერატურულად ტყავი გააძრეს შენ თავი დაანებ ერთი იმის თამაშს მე არ მიყვარს სუდის ტყებს თქვენ წარმოგიდგენიათ რა შეურაცხყოფას ახენებენ ადამიანებს ჩვენ არა მარტო ამაზე ვთქვით უარი ჩვენ ვთქვით რომ არ გვინდა დამფინანსებელი ვთქვით რომ მანქანებით არ ვივლით ფეხით ვივლით ქუჩა ვივლით რაღაცა რა შევძელით ის შევძელით მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ ამას აქვს მომავალი აირჩევს კიდე ხალხი ფულიას კიდე უფრო მეტად დაგვიგრევა ქვეყანა თავზე. თქვენ რატო უნდა აირჩიოთ ადამიანმა? ანუ რას გეტყვით? წეგან თქვენ მოიყვანეთ დოჩანაშვილის ფრაზა, რომ ადამიანი დაძინებამდე 30 წამის განმავლობაში ხვდება ვინ არის. მე მაინტერესებს თქვენ რას ხვდებით? ვინ არის თემურ შაშიაშვილი? რატო უნდა მოგცეთ ხმა? რატო უნდა ჩაგაბაროთ ქვეყნის სადავე და რას შეცვლით ჩვენს ქვეყანაში? ეს ყველაფერი წერია ამ წიგნში. აი ამ წიგნს ვინც აწერს ხელს
პირველ რიგში ამისთვის და მეორე მე დავადასტურე ცხოვრებით. დავადასტურე არავინმე პარტიის წევრი არ მყოლია. წარჩინებული მოსავლე ვიყავი ყველგან და დავადასტურე ცხოვრებით, რომ ძიმე მომენტში მიწაზე კი არ ვფორთხავ, ტანკს წინ ხვდები და იმ თვითმფრინავში შევდივარ, რომელიც ჩამოვარდეს. მე დავადასტურე ცხოვრებით, რომ დედამიწის ზურგზე მამა პაპისეულს გარდა არაფერი გამაჩნია, მაშინ როდესაც კალოშებით მოვიდნენ და სასახლეები აიშენეს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე თბილისში ვცხოვრობ ჩემი მეუღლის ბებიას სახლში. და თბილისში სახლი არ გამაჩნია. ერთ ოთახიანი, რომელიც მქონდა და იმისი მქონდა ჩემს მეუღლეს ორ ოთახნახევრიანი, ორივე გავკიდეთ რომ გეცხოვრა. ქუთაისში ორი სახლი მომცეს, ერთ რექტორს მივეცი, რომ ოღონდ ჩამოდი ქუთაისში. მეორე რექტორს. მე ბევრი რამით დავადასტურე ეს და დავადასტურე არა იმიტომ, რომ მე ვთქვათ, კარგი ცხოვრება არ ვიცი რას ნიშნავს. პოლიტიკოსი დღეს საქართველოში არ შეიძლება ცხოვრობდეს კარგად. არ შეიძლება. პოლიტიკოსი უნდა იყოს თავშეწირული კაცი. აი ეს არის მთავარი. მე ვარ ეგეთი. სული შეკითხვა შეიძლება? როგორ? ამერიკის განვითარების ფონდის როლი დავით უსუფაშვილის შენობასთან დაკავშირებით. აი ეს დისონანსია თქვენს წინა თქმასთან. ნუ ეხლა მე რა გითხრათ, ეხლა მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ესე იგი საერთოდ ბიზნესმენი უნდა აფინანსებდეს არა პარტიას, არამედ დემოკრატიულ პროცესს. ანუ მე რო ვიყო ეხლა ვთქვათ ბიზნესმენი, მე რო ვიყო დღეს, მე არც ერთ პარტიას გვერდით არ დაუდგები, მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებდი იმისათვის, რომ თუ სადმე ჩანს აი დემოკრატიული პროცესი რა არის დავაფინანსებდი. მე ვარ ყველა პარტიის მტერი, კარგი გაგებით და პირდაპირი გაგებით ვამბობ ამას, რომელიც ფინანსდება გარედან. ამერიკის განვითარების სააგენტო ფიქრობს ამერიკის განვითარებაზე, ხალხო. ხლა ამერიკის განვითარების სააგენტო რო დაგაფინანსებს, ხო უნდა იფიქრო, რომ ის საქართველოს განვითარება კი არ არის ის იმიტომ ამერიკა ძლიერი, ამით კი არ ვაკრიტიკებ მე ამერიკას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბატონო სუფაშვილს მარტო ეს კი არ არის. რო უნდა მოინანიო, ჩემო ძმაო, ესე იგი ლანძღავს ყოველიმს და 9 აპრილის შემდგომ პარტიაში შევიდა. ეს ერთი. მეორე, ესე იგი სოროსის ფონდის თავმჯდომარე თვითონ იყო. ერთი პიროვნება და მისი მეუღლე დირექტორი იყო. ეხლა ამერიკის განვითარების სააგენტო ტელევიზიებში ზიხართ მუდმივად, მაგრამ თქვენ დააკვირდით, უსუფაშვილი ყველაზე ჭკვიანია იმათ შორის, ვისაც აფინანსებენ გარედან. აი ამ არც ამას ვკარგავ. უსუფაშვილმა თქვა ერთი რამ. მე არ მინდა პირანა ნაწილი რატო ვთქვი. უსუფაშვილმა თქვა ერთი რამ. მე ორი პოლიტიკოსი ვიცი საქართველოში, 30 კაცი ვიჯექით იქ. და ძალიან ბევრი ცნობილი პიროვნებები. ორი პოლიტიკოსი ვიცი საქართველოში, ერთი დამანგრეველიაო და მეორე აგზისო. ეხლა ყველა მიფიქრე ვინ და აგზისო თემურ შაშიაშვილია. მე ასეთი პოლიტიკოსიო მეორეო აი. მაგრამ მე მივწერე მე და იქვე უთხარი. კი, მაგრამ აი მე რო ვიყო მეთქი პარლამენტში და სადმე რო ვიყო ვიბრძოლებდი რომ თქვენნაირი კაცი პარლამენტში შემოსულიყო. მაგრამ თქვენ ყველაფერს აკეთებთ იმისაც რომ ჩემნაირი კაცი პარლამენტში არ შევიდეს. აი ეს განსხვავებაა ჩვენ შორის. რატომ? იმიტომ რომ ისინი ასრულებენ სხვა ქვეყნის დავალებებს. სხვა ქვეყანა, რუსეთია, ამერიკა, ევროპის რომელიმე ქვეყანა, თურქეთმა უკვე გააძლიერა გავლენები და ბევრი რამ, აკეთა ირანი აძლიერებს გავლენებს საქართველოში და პოლიტიკური პარტია უკვე ვინ ვისგან ფინანსდება, კარგად რო ცხოვრობს პოლიტიკური პარტია და პოლიტიკოსი დაცვებით რო დადის და მანქანებით ემო და დაიწყო ფიქრი ამის იმაზე. მე არც არასდროს მქონია მანქანა, არც მაქვს, ხალხში ვარ, ხალხში დავდივარ და ბევრი ვინმეს უკვირს კიდევაც და მე მომისმენია მეტროში და სხვაგან რომ არა ეთემურ შაშიაშვილი არ არის. ძალიან საერთოდ ამეგობდა ნამდვილ დროს ეგ და ხაზარაძე. ამის შესახებ თქვენ პრობლემა. ნუ ეხლა მე ამაში ვერ ვხედავ ვერაფერს განსაკუთრებულს, იმიტომ რომ ხაზარაძეს და იმ პროექტს მხარს უჭერდა ამერიკის შეერთებული შტატები და ნუ ეხლა დღეს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ამერიკა იქცევა უჭკვიანესად. აი ამის თქმა მინდა რა. უჭკვიანესად. ანუ შეხედეთ რა ხდება. ხო არის გარკვეული ძალა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას და მის იმას აძლევს ხმას. მაგრამ უსუფაშვილის ამოცანაა ეხლა წაიყვანოს ის ხალხი, რომელსაც არ მოწონს სააკაშვილი და მისი გუნდი. ეხლა ხო ხედავს რომ იქცევა ოცნება რა. ამიტომ ოცნების ხალხი ხო უნდა წავიდეს სადმე. ამიტომ უსუფაშვილის ყველა გამოსვლა არის სააკაშვილის წინააღმდეგ. ამას უსუფაშვილი კი არ აკეთებს. ეს არის გარეთ დაწერილი პროექტი, რომ
ის განთავისუფლებული ხალხი, რომელსაც არ მოწონს ოცნება და უპირისპირდება ნაციონალურ მოძრაობას და მისგან გამოყოფილ პოლიტიკურ ძალებს, აი ის ხალხი ხო უნდა ვინმე შეიწოვოს. ამიტომ აკეთებენ სწორად. მე ამაში ვერაფერს ისინი იქცევიან სწორად. ჩვენ ვერასდროს ვერ დავფიქრდით საქართველოში იმაზე, რომ ჩვენ როგორ უნდა ვიფიქროთ ქართულად, რას ნიშნავს ქართული ინტერესი, რომ მე პირდაპირ ვეუბნები მოსახლეობას. 1 ლარი მიიღო გარედან ვინმე. იმას მხარი არ უნდა დაუჭერო. საქართველოში 99% პარტიები კი არა, ალბათ 100%-ის ფარგლებში არ არსებობს, რომელსაც გარედან არაფერი არ მიუღია. მე ვამბობ, შეჩერებული გვაქვს ჩვენ მუშაობა, მაგრამ თეთრებია ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც არასდროს არავისგან ერთი თეთრი არ მიუღია, არც ვაპირებთ. ამიტომ შეცვლა ჩვენ პრინციპის მარტო იმიტომ კი არა, რაც არის, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვინდა ფულიანი დამფინანსებელი, ჩვენ გვინდა შიშველი ხელებით. იმიტომ ვეუბნებით ყველას 5 ლარი, 10 ლარი, 15 ლარი, 20 ლარი, მორალურ გუნდში საწევროა შემოღებული უკვე. კი იქნები მორალური გუნდის წევრი. 5 ლარიდან 30 ლარამდე თვეში უნდა გადაიხადო. ეს გაცილებით სწორია, ვიდრე იყო დამოკიდებული ვინმაზე. ხაზარაძის პროექტი, საერთოდ ხაზარაძის ამ პროექტთან დაკავშირებით ვიტყვი ერთ რამეს. ეხლა რუსები შლიან ამ პროექტს. ამერიკელებმა ჩაშალეს, ჩინელებს ჰქონდათ, ჩაშალეს ამერიკელებმა და მერე დაუქნიეს თითი აქეთ და უთხრეს, რომ ეს პროექტი გააჩერეთ, იმიტომ რომ ამერიკელების ხელში არ უნდა მოხდეს. ეხლა ისე ფიქრობენ, რომ ჩინეთი დაუბრუნდეს. მე მივესალმები ისეთ ხელისუფლებას, მე რო ვიყო დღესაც გავაკეთებდი. ან თუ მექნებოდა ფული, ბიზნესს აქვს ფული, გავაკეთებდი. აი ამას გავაკეთებდი. სხვა ყველაფერი. სასტუმროების აშენება და ესენი, მაგის მეტი რა არის ხალხ ვინც ამას გააკეთებს. აი ამას გავაკეთებდი და თანაც ვიტყოდი, ეს იქნება ხალხის საკუთრება, მოგებული ფული განაწილდება ყველაზე. არაკეთებ ამას, დიდი ფული ხო გაქვს. არაკეთებ ამას, მე მინდა ისეთი ხელისუფლება, რომელიც მოუწოდებს საქართველოს მოსახლეობას და ეთქვის, დათვლის, რომ როგორც წყალს შეუძლია მილიარდერად აქციოს საქართველო. აი ესები ამ პორტს, ეს უნდა აშენდეს, მაგრამ არ უნდა აშენოს არც ჩინეთმა, არც რუსეთმა, არც ამერიკამ. ეს უნდა აშენოს რომელიმე ქართველმა ბიზნესმენმა, რომელიც აჩუქებს ამას საქართველოს, მერე მთელ ხალხს, ან გამოცხადდეს და ითქვას, რომ მოდი ყველა აი ტელევიზიას აქვს ესეთი პროექტი, რომ ყველა გავხდეთ ერთი ტელევიზიის აქციონერი, რომ ყველა ოჯახის წინააღმდეგ იყო, რეზო ჩხეიძის ოცნება იყო ეს და მერაბ ბერძენიშვილის და რა გახდა? ამის ისა რომ გამოცხადდეს, რომ ყველა ვხდებით ერთი პროექტის, ანუ ანაკლიის პროექტის მშენებელი ყველანი ვხდებით, ყველა ვკიდულობთ ერთ აქციას 50, 100 თუ 200 ლარი ეღირება, რომ რა ჭირდება მის იმას და იყოს ყველა მისი შემდგომ შემოსავლები განაწილდეს თელ ქვეყანაზე. როგორ ცხოვრობს შვეიცარია? როგორც ხორო ძალიან დიდი რამეა ბიზნეს საწვავით ემეთ შემოსული თანხები ყოველ წლიურად მოგების სახით უბრუნდება ნაწილდება იმას კი არის სახელმწიფოს კი არ მიაქვს ხალხს უბრუნებენ ამას ასე უნდა მომხდარიყო ბორჯომთან დაკავშირებით და რუსების ხელშია უკვე ამერიკელების იყო და გადაკეთდა და უკვე ალფა ბანკის ხელშია ყველაფერი ესე იგი ასე უნდა გაკეთებულიყო წყალთან დაკავშირებით ასე უნდა გაკეთდეს ყველაზე ჭიათურმან განუნთან დაკავშირებით, ზესტაფონთან დაკავშირებით, აი ესე რაც ყველა სიმდიდრეა, მთელი ქვეყნის სიმდიდრეა. აი მთელ ქვეყანას უნდა გვეფიქრა ამაზე. ამაზე კი არ ფიქრობენ, რომ მოდიან ხელისუფლებაში. ეპატრონებიან რკინიგზას, ჭიათურას, ზესტაფონს, ეს უნდა დამთავრდეს. ერთ შეკითხვა მაგასთან დაკავშირებით, ახლა თქვენ ახსენეთ ორი ტანკი ქართულ პოლიტიკაში. ერთ-ერთი ტანკის ხელმძღვანელი შეიძლება ითქვას მატორი, რომელიც ჩემსაც გადამწვარია უკვე უკრაინაში ბრძანდება რამდენი ჩვენით და ამასინათ ფეხს შემოდგეს როგორც იციან ხოლმე დათოქფორდეს ტელევიზია რაც გასაჩემზე გარკვეულწილად ბოლოდროს და პირდაპირ თქვეს რომ ზელენსკის თურმე მისას გარეშე არ შეუძლია არსება მის ხელდაფეხ ყოფილა მის აი ამ ორი პიროვნების ურთიერთობაზე მინდა თქვენი აზრი მომისვა მე არ ვფიქრობ ზელენსკის ესე მით უფრო იმ გუნდზე რომელიც მის ირგვლივ არის რომ მის გარეშე არ შეუძლიათ მე კი იმას კი ვფიქრობ, რომ ერთი წლის შემდგომ პარაშენკოსა და სააკაშვილის ურთიერთობა მონოგონი იქნება, ისე იქნება ზელენსკისა და სააკაშვილის. მე ამაში სხვა პროგნოზს ვერ ვხედავ, ეს ერთი წლის მერე იქნება წლნახევრის მერე. ესე იგი, სააკაშვილი არის, ესე იგი, აი, ხო გეუბნებით, რომ აი ამერიკელებს კონსტიტუციაში უწერიათ, ჩვენ კონსტიტუცია დავწერეთ თუ ისეთიო, რომ ხელისუფლების სათავეში არ მოვიდესო ხელისუფლების მოყვარული და ფულის მოყვარულია.
ეს ორივეს ერთერთობრივადაა. ის ბინები, რომელიც გამოაქვენეს, ტყუილი კი არ არის ყველაფერი, არა? ორივეს მოყვარული, იმიტომ კი არ ვამბობ, რომ სხვანაირად მას არ შეუძლია. ის ახლოს მოიყვან მე სააკაშვილმა შემოთავაზე რომ პირველად შენ იყავი პრეზიდენტი, მე ვთხარი, შენ ხარ გარედან მართული კაცი. შენ ხარ ფულის მოყვარული, $25,000 მასდევს ერთი სააჯო თვის ჯიბის. შევარდნაძეც ხო გარედან მართული იყო, დათანხმებოდით. შევარდნაძე იყო გარედან მართული, მაგრამ არა იმ დოზით. და არც აპირებდნენ უცხოელები იმ დოზით ემართათ გარეთ. და გარედან მართული რო იყო, იმდე ჩამოაგდეს. და მისაღებში შევარდნაძეს, როდესაც შევხვდი ბოლოს და როცა ბაიკ ბეიკერს არ ელაპარაკა, მითხრა, მე აღარ მინდა ამერიკელებთან ურთიერთობა, მომატყუესო მოთო. მე რო ის შევასრულო, რასაც ამერიკელები მთხოვენო, სიგდილამდე პრეზიდენტი ვიქნები და ვისაც ვიტყვი, მე იქ იქნება პრეზიდენტიო. მაგრამ აი ნახეთ როგორ თქვა ზუსტად გეუბნებით რა. მე ისედაც არ უყვარვარ ხალხსო და ჩემი კი არა მარტო არც ერთი შევარდნაძის იმას არ დატოვებენ ქართულ მიწაში ძვალსო მე რო ის გავაკეთო, რასაც აკეთებინო. ნუ ვისაც აკეთებინებენ ისინი ხალხი. ერთი ბოდიში ბატონო ზალ. ამასთან დაკავშირებნა კითხვა. თქვენს ბუჯანაძეს მოусვენი ამასთანაც. ნე. აი ისეთი სისულელე თქვა, რომ გავსი არ მსმენია ახლა. მე ბუჯანაძეს საერთოდ არ მოვიდა მაგის თავად მე ჩემი შეხედულება ახლა. ადამიანი საკუთარ თავს ეჭერს უთუებს საკველაფერს თქვა. მაგრამ თქვა ის რომ დღეს თურმე საქართველოს ტრენების გასაღები ყოფილა ვაშინგტონში, მოსკოვში, სოხუმში და ცხინვალში ეს არის აბსოლუტური იდიოტიზმი. ამ შესახებ მაინტერესებს თქვენ. ერთი წამით სანამ იმას იზავდეთ აქ მაყურებელი გწერთ თქვენ ზუსტად ბურჯანაძეს ეხება რა სიტყვით ნინო ბურჯანაძის პარტიაზე. ეს არის ეკა ჯანელიძე. მე ერთი რა მინდა ვთქვა რომ ხა თქვენ რა შეფასებაც გააკეთეთ ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით, მე ამ შეფასებას არ გავაკეთებ. ნუ ეხა სულელი არ არის ნამდვილად. მე ვიტყვი ერთ რამეს რომ არა ერთი რამე მინდა გითხრათ რომ ქალ პოლიტიკოსებში მას ბადალი არ აღავს და ნუ ეს რეალობაა. მე მინდა ვთქვა რომ პირდაპირ ის რაც მithქვამს მისთვის რომ ბევრი შეცდომა აქვს დაშვებული, მაგრამ მის პოლიტიკოსია, ნამდვილად პოლიტიკოსია. რაც შეეხება ამ თქმას, რასაც თქვენ მეუბნებით, მე ამას შეიძლება უწოდო ის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ, მეც დაგეთანხმოთ მაგაში, იმიტომ რომ აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის ვინმეს იმის მტკიცება, რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ცხინვალის არც ამას შეუშინდეთ თქმას, რასაც ქვია აღიარებული აქვს ხო ხელისუფლება სამხრეთ ოსეთის, ის რომ ეს 4 ქალაქში წყდება თბილისში, ცხინვალში და ესე იგი სოხუმში და მოსკოვში ეს ტყუილია. ეს ჩემი აზრით წყდება საქართველოში. საქართველოს პოლიტიკაში. როგორც კი გაეგები ერთს ფეხქვეშ, უნდა თათვალო რომ ეს საკითხი არ გადაწყდება, ეს ერთი და მეორე. აფხაზებიც და ოსებიც გვეუბნებიან ისეთ საქართველოსთან არ ვიმეგობრებთ, როგორის კანონებსაც იღებთ. რაც ახლა ბავშვთა დაცვასთან დაკავშირებით კანონი მიიღეს ბატონები, ამას ხვალ გეუბნება აფხაზი და ესე იგი გამოვიდა რომ დედა და მამა ჩვენი შვილების ყოფილა გაერო და არა მისი ბიოლოგიური მშობელი. ნუ ეხლა ესეთი რამეები რომელ კანონი მიიღეს ახლა ბავშვთა დაცვის გაეროს კონვენციიდან გამომდინარე ბავშვთა დაცვის რომ ესე იგი ბავშვს ხმამაღლავე სიტყვას ვერ ეტყვის რაღაც ვერ დაელაპარაკება ნუ შეიძლება რომ აი ბავშვმა დარეკოს პოლიციაში და მაგ შემთხვევაში თუ მას ფიზიკურ შეურაცხყოფას ნუ ეხლა არა მარტო მაგაზია სიტყვიერს და ბევრი რა მე იმის მომხრევა მე ისე გავიზარდე რომ მამაჩემს ზედმეტი ხმამაღალი სიტყვა არ უთქვამს და მე ისე ვზრდი ჩემ შვილებს რომ მე გინება ჩვენ სახში არავინ იცის და მე ბავშვს ხელი შეეხვეს წარმოუდგენელი ქართული ტრადიცია იყო ეს ვიზია ლაპარაკი მაგრამ ყველა თქვენაირი ხომ არა გასაგებია რა ქართული ტრადიცია არ არის ჩვენ ჯობია ვთქვათ რომ ქართული ტრადიციების პატივისმცემელი ვიყოთ იმიტომ რომ ქართული ტრადიცია უფრო მნიშვნელოვანია კანონი უნდა მიიღო ბავშვისადმი ქართული დამოკიდებულების, ქართული ტრადიციული დამოკიდებულების შესახებ და ეს გაეროზე უკეთესია. ამას რომ მიიღებ, გაერო დაფიქრდება, მე რა იტყვის უბრალოდ ამ ხალხს ჩვენზე უკეთესი კანონები გქონიათ. ბავშვთა დაცვისო. ეხლა თქვათ გაერო ამ შემთხვევაში გიორგი სააკაძეს სამუდამო ციხეს მიუჯიდა, შვილი რო დატოვა იქ, აი ამ და სტალინს და ასე შემდგომ. ეხლა იკითხეთ საქართველოს მასშტაბით როგორაა ეგა. აბა კითხე ეხლა მას. აი ეთომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ სხვა ტრადიციების მქონე ხალხი ვართ და არ შეიძლება ერთი სტანდარტი მოახვიო ყველას თავზე, როგორაც აპირებენ და როგორც უნდათ ეს გააკეთონ. მე ეს აფხაზეთთან და ოსეთთან დაკავშირებით თქვი ერთი რამის გამო რომ
ჩვენზე დიდი მეგობრობა, ვიდრე ჩვენ ოსებსა და ქართველებს გვაქვთ, საოცარია. საოცარი. ესე იგი, ვინ არის ყველაზე დიდი მწერალი ოსებში? კოსტა ხეთაგუროვი. წაიკითხეთ კოსტა ხეთაგუროვი. კოსტა ხეთაგუროვს წაიკითხავთ. თქვენ მიხვდებით, რომ კოსტა ხეთაგუროვი რასაც წერს, ეს ამბობს, რომ აქ რომ ოსები ცხოვრობთო, ეს ვართ ჩვენ ნამდვილი ოსებიო და რასაც წერს, იქეთ რომ ცხოვრობენ. ეხლა შე რო ჩავდივარ მე იქეთ მეუნებიან ამათ ვერ უგებენ ერთმანეთს. ანუ ჩვენ გვაქვს ისეთი რამეები ხელში, რომელზეც უნდა კოსტა ხეთაგუროვი კაც არ უხსენებია. მე ვეუბნები, რომ თქვენ რად გინდათ, რას ლანძღავთ ამ ოსებს და რას ლაპარაკობთ? წაიკითხეთ კოსტა ხეთაგუროვი, მაგრამ გაუნათლებლობაა ირგვლივ. და აი ამას ვამბობ მე, რომ კოსტა ხეთაგუროვს ოსი რო უყვარდა, ისე უნდა, მაგრამ ის ლაპარაკობს მართლად, სწორად ლაპარაკობს იმას და ეხლა ამას რო გამოხვიდე და ვინმე სულ სიტყვას არ მოგცემენ. თემურ შაშიაშვილს როგორ მივაცემინებ სიტყვას და გულია აფხაზეთში იგივეს გეთანხმები, მაგრამ ჩვენ ძალიან კი არ უნდა, ჩვენ უნდა ვთქვათ, ნუ დავჯდეთ, უნდა ვილაპარაკოთ. ეხლა მაგალითად, აგერ იციან ჩვენმა მეგობრებმა, მე ჩამოვედი და ნუ აზერბაიჯანში დაურეგე ჩემს მეგობარს და 15-20 დეპუტატთან მე ვაპირებ შეხვედრას იქ, უკვე მზადდება ეს, ისა ჩავალთ, ნუ ეხლა ახლოს არის აქ და ესე მე არა ვარ ამ საელჩოსთან მიტინგების ჩატარების მომხრე და ეხლა ხალხი უჭერს იმას რა ქვია კონფუციის ის მაქვს ყოველთვის აი დამაქვს და მაგიდაზე მიდევს აი კონფუცი მატყუ არადაც სფერი უფრო უყვარს ხალხს ვიდრე სიმართლის თქველი და მოსიყვარული რადგან ტყუილი თაფლის გავს ხოლო სიმართლე מחვილს აი ეგ არის რეალური ახლა მე ვეუბნები რომ მე არაზოს არ ჩავატარებ რაც თქვა ნინო ბურჯანაძემ არაზოს არ ვიტყვი ამას და ვიტყვი რომ აფხაზეთის და ოსეთის გასაღები არის. ხო, თანამოაზრეები ხავით თქვენ და ჩვენ ვიყავით ქართული ერთობის ეს სახალხო კრებაში და ვიყავით იმის გამო რომ სახალხო კრების იდეა არის დიდი ქართული იდეა. ამისი ჩვენ 2006 წელს, როდესაც პრეზიდენტი გახდათ, ესე იგი ქალბატონი ნინო ბურჯანაძე, პირველი სახალხო კრების ჩავატარეთ ჩვენ, ანუ მას ქვიოდა მაშინ ეროვნული ყრილობა, ეროვნული კრება, მაშინ ყველამ საშინელი სიტყვებით გამოვიდნენ მაშინ ჩვენს წინააღმდეგ ქალბატონი ნინო და ქალბატონი დღევანდელი პრეზიდენტი, რომ რა ყრილობები და რა ისინი. მე როდესაც თქვენ ვიცოდეთ წერილი რომ წაიკითხოთ, რომითაც შევედი მე სახალხო კრებას რო შევერთი და მე დავწერე სწორედ რომ ჩვენ ვიდექით ამის სათავეებთან და რო არ დამახინჯდეს ამის ისე შევედით იქ არ იყო იქ ნინო ბურჯანაძე და ვერც მე ვერაფერს ვერ წვეთით. იქ უნდა გითხრათ რომ იქ თავარი სიტყვა იყო ნონა გაფრინდაშვილთან. მე გული მწყდება ამაზე რომ ნონა გაფრინდაშვილი დღეს გაჩუმებულია. მე მინდა ქალბატონობას დაუდასტურო ჩემი დიდი პატივისცემა და უთხრა რომ არანაკლებ მძიმე მდგომარეობაშია ხალხი დღეს ვიდრე თქვათ იყო სააკაშვილის დროს და თუ თქვენ სააკაშვილის მოწინააღმდეგე იყავით მე არ გთხოვთ რომ ბიძინაევანიშვილის მოწინააღმდეგე იყოთ რომ თქვენ რეზუესაძე ისინი სახალხო კრებაში დიდი დამცველები ყავდა ბიძინაევანიშვილს და ხმას ვერ ვიღებდით ჩვენ ესენი ყველანი ბატონი რეზო ესე იგი ჩვენი აკადემიკოსი და ბევრი ვინმე რომელსაც ძალიან კეთილი განწყობა და პირველ რიგში ქალბატონი ნონა იყო. მე ხო არ გეუბნებით რომ ეჩხუბეთ, მაგრამ მიდით და უთხარით რა მდგომარეობა ხალხში. მე ხო არაფერს არ გთხოვთ არა. როგორ გონიათ მან თარიციან რა მდგომარეობა? არა, მე ვერ გეტყვით ახლა ამის გამო გაჩუმება სულაც არ არის კარგი ტონი, მით უფრო არ მინდა რომ ეს გააკეთოს იმ ქალმა, რომელსაც უდიდესი ავტორიტეტი აქვს საქართველოში და არა მარტო საქართველოში. მე მინდა, აი რატომ არის სახელმწიფო კაცების აგრებულო, სახელმწიფო კაცები, მაგრამ კაცები ხო არ იქნება შეგ, ეს არის გამოთქვენ ილია ჭავჭავაძის სწორედ. აი იმიტომ მინდა რომ ქალბატონი ნონა ერთ-ერთი პირველი დაასახელეს ხო და მერაბ ბერძისა, ნუ ხა მერაბიც კი დაასახელა და თავის ძოზე, მაგრამ ნუ არ არის ცოცხალი დღეს თქვა, გურამ დოჩანაშვილი. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა ის ხალხი რომელიც დღეს ერთი 40-50 კაცია დასახელებული სხვადასხვა, სულ ფიქრობ იმას რომ ეს ხალხი ერთად რო დაჯდეს და დავინახოთ ტელევიზიით, რიდი გაგიჩნდება და მერაბ ბერძენიშვილმა ნახეთ რა თქვა ნონა გაფრინდაშვილზე ნონა კინოში რო შემოვიდესო კინოში საყურებლად და ჩვენ იქ ვიჯდეთ ფეხზე უნდა წამოვუდგეთო და ეს რო უთხარი ნონა გაფრინდაშვილს მითხრა რომ ბედნიერია ქვეყანა რომელსაც მერაბ ბერძენიშვილი ყავსო აი ესა ადამიანი რა დაემართათ ამ ხალხს რა არაფერი კი არ დაემართათ ნუ უბრალოდ ესენი ხედავენ აი ცოტა რა მოვიდათ იცი რომ მოთხოვდნენ პოლიტიკოსებთან დგომით მოთხოვდნენ აი ეს დაემართა და აღარ უნდათ უკვე პოლიტიკაში მონაწილეობა. ბატონო, თუ შეიძლება, თქვენ საქართველოში და მეგობარ ქვეყნებში აღიარებული ხართ როგორც ძლიერი პოლიტიკოსი.
მიუხედავად ბევრი შემოთავაზებისა, რატომღაც უარყოფთ ყოველგვარ პოლიტიკურ კავშირს სხვა რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან. რა არის თქვენი ასეთი პრინციპულობის მიზანი? პირველი, დიდი მადლობა, კარგი კითხვაა, ძალიან ხშირად მინდა ეს კითხვა რომ დამისვან, იმიტომ რომ მე ვხედავ რეალურად რომ აი ძალიან ბევრს ანაცხენებს ეს. მე ვთქვი რომ პარტიებში არის ზნეობის დეფიციტი. ზნეობრივ ადამიანებში მიუღებლობა. პარტიები დღეს პრაქტიკულად მე როცა ვნახე, აი როცა ვიკრიბებოდით რამ თავიდან რომ დაიწყო შეკრებები, იყო ლაპარაკი გავერთიანდეთ, ვინ იქნება პირველი, ვინ იქნება ლიდერი, თქვა თუ შევალთ პარლამენტში ვის რამდენი სკამი, მე სხვა საუბარი ვერ მოვისმინე. აი ამ შეგვიძლია ნამყოფი ვარ. აი თქვენ რომ ერთ ორს იყოთ დანასრები, შეიძლება ცუდად გახდეთ და იგივე მოსაზრებაზე დამდგარიყავით, მაგრამ ეს არ არის მარტო ჩემთვის თავარი მოტივი. ჩემთვის უმთავრესი მოტივი არის ის, რომ მე არ ვიცი ეს პარტიები აი ასე რომ კონტრაქტები აქვთ გაფორმებული ტელევიზიებთან, გაფორმებული აქვთ ამხელა ფულს იხდიან, ესე იგი მუდმივად ტელევიზიებში რომ ზიან, ეს ყველაფერი ფულით ხდება. მე არ ვიცი საიდან არის ეს ფული. აი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ამერიკის განვითარების სააგენტო რომ დაგაფინანსებს, იმ პარტიასთან შეიძლება მე მიმაჩნია რომ არ უნდა დავდგე. მე მირჩევნია წავიდე არაფერი, ქუჩაში ისე წავიდე ჩემი საქმე რომ მათხოვარი ვიჯდე ქალაქში, ვიტყო და ხელი გაუწვინო და უთხრა რომ რა ვქნა, ამ მდგომარეობამ აქამდე მომიყვანა, მე ეს მირჩევნია. ვიდრე ვთქვათ აი ასეთი ამერიკის განვითარების სააგენტოსგან, ვთქვათ იმისი რომელიღაც ფონდიდან რუსეთის, სოროსის ფონდიდან, აი აქედან ფულები მივიღო და ეხლა როდესაც NDI აფინანსებს, როდესაც თავისუფლების ინსტიტუტი აფინანსებს, როდესაც ესე ეხლა მე იმდენი მტერი გავიჩინე ამ ნათქვამით. ეხლა რაც გითხარით მე თქვენ რომ ესე იგი ამდენი მოყვარე სადგავს. ეხლა ხალხში რიგით ადამიანებში მე ვერ გავდივარ ეხლა ინტერნეტში ძალიან ბევრი ვინც არის ან ვიღაცას უჭერს მხარს და ან კიდე თვითონ იყო ოდესმე და ბევრი ვინ მესტიერისგანაც მომისმენია რომ სოროსის ფონდი ხომ ეხმარა სოროსის ფონდს სოროს მოღალატეს უწოდებენ თავის ქვეყანაში და ამერიკაში ინგლისში არ უშვებენ ესე იგი ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში ვერ შედის რუსეთში არ უშვებენ აკრძალეს ძალიან ბევრ ქვეყანაში და საქართველოს პარლამენტში ზის 90% სოროსელი ეხლა თქვენ ამის მერე გინდათ რომ შეიცვალოს რამე ვინმე ბედავს ამერიკასთან მეგობრობა გვინდაო ამერიკის პრეზიდენტი გამოდის და ამბობს სოროსე რამეს მოგისმენიათ ვინმეს გამოსვლა პარლამენტში რო ეთქვა რომ ჩვენ დაუჭიროთ მხარი ამერიკის პრეზიდენტ სოროსთან დაკავშირებით რატო იმიტომ რომ მასაზრდოები არიან მე ვარ ბედნიერი რომ არ არსებობს დედამიწის ზურგზე ადამიანი რომელიც იტყვის რომ პარტიას დავაფინანსეთ რომელიც იტყვის რომ თემურ შაშიაშვილი დავაფინანსეთ და თუ ვინმე იტყვის კიდე როგორ მივდივარ და მოვდივარ ვაჩვენებ ჩემს სესხებსაც ვალებსაც ოფიციალურად რომელიც მაქვს არაოფიციალურზე ლაპარაკი არ არის ერთმა გუშინზე გამომიგზავნა 15-ში თუ არ დამიბრუნებ მართალია ეს კაცი ჩემთან იმას არა ის ვარ მე რა მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ არ შემიძლია უკან დახევა მე გავაკეთე ერთი ძალიან დიდი პროექტი რომელიც რომ შევიკრიბეთ თავიდან თქვით რომ პატარ-პატარა თანხა დავდოთ ყველამ და ამ დიდებულ კაცს არ მინდა გვარი დავასახელო იმიტომ რომ თვითონაც არ იცის ეს რომ იცოდეს ბევრი გამიკეთებია ასეთი ამ დიდებულ კაცს იუბილე გადაუხადოთ მეთქი და გადაუხადეთ იუბილე ყველა ახლობელი ვინც იყო ყველაზე ახლობელი მისი და ყველაზე დიდი ბიზნესმენები ვინც იყვნენ იმათ არ დადეს ფული და რო არ დადეს ფული მე ყადაღა დამადეს ამის გამო იმაში და ყველაფერი გაყინული მაქვს და მიყიდიან ყველაფერს ეხლა რო გითხრათ ეს ორი არა ნელ-ნელა ისე მედი საქმე რომ ამ ბიზნესმენებსაც დავასახელებ იმიტომ რომ იმ ხალხმა ეს პიროვნება პარტიაში გამოიყენა მათი პარტიით იყო დღესაც რამდენი შეკრება აქვთ იმას იწვევენ ერთხელ ჩემს პრეზიდენტის პარტია აპირებდა ჩემს პრეზიდენტობის კანდიდატად აღენებას 2004 წლის თუ რომელი წელს უწევდა საპრეზიდენტო არჩევნები როგორც მოხდა გადატრიალება მე მოვიდნენ და მითხრეს რომ იქნებ შეურიგდი ამათო და მე ვთხარი მე მაქვს ჩემი პრინციპები და ამაზე არ მიდივარ მეთქი და იქ ხალხი რომელიც ამბობდა რომ შენ უნდა იყო ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი იუბილეებს იხდებიან იხდიან პარტიის და მე არც მიწვევენ ყველა პარტიას იწვევენ და მე არც მიწვევენ აი ამიტომ გეუბნებით რომ აი ფულთან დაკავშირებული პარტია თუ გინდა საქართველოს მომავალი არც მილიარდერი შეიძლება ქვეყნის სათავეში არც მილიონერები შეიძლება მილიონერების პარტიებს შეიძლება დაუჭიროთ მხარი არც ფულიან პარტიებს შეიძლება დაუჭიროთ მხარი როგორც კი საქართველო გათავისუფლდება ბელადებისაგან და გათავისუფლდება მილიარდერებისაგან საქართველოში საქმე წავა კარგად
ხალხში დიდია ინტერესი თქვენი მოსაზრებებისადმი და ხალხამდე ყველა ეს მოსაზრება არ მიდის. როგორ გინდათ მიიტანოთ ხალხამდე თქვენი მოსაზრებები ამ ჩაკეტილ სატელევიზიო ყველაფერში გეთახმები გარდა ერთი სიტყვისა. არ კი არა ვერ. აი, იმიტომ რომ მე მინდა რომ მივიდეს. აი დღეს ვთხოვე მე ერთ-ერთ პიროვნებას რომ ყველა სააგენტოს დაუგზავნე და ყველა ტელევიზიას რომ აი ასე ღია იმას ვატარებთ. ხედავთ რომელიმე ტელევიზიას. წეგან ახსენეს ერთ-ერთი ტელევიზია, არ მინდა გავესენო. მე როდესაც მე გასაგებია ხა მე რეზო ჩხეიძის და ინტელიგენციის და მე თან გადაყოლილი ვარ და ვამბობ იმას რომ გუშინ მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა რომ მოუყევი ზოგიერთი რამ მეცნიერების მე ქუთაისში მითხრესო ასეთი რამო და მე რო უთხარი რომ მე ვიყავი ქალაქის მერი და ქალბატონი სილაგაძე მეთქი უბრალოდ აღმოსკობის თავმჯდომარეც ავიყავი. სამი პროფესორი და დოქტორი მყავდა მეთქი მოადგილე. და ვიყავი ქალაქის მერი და ყველა ჩემთან ესე იგი მოადგილეები ვინც იყვნენ მეთქი პროფესორები და დოქტორები იყვნენ. ისეთი ექიმი ძალიან ცოტაა საქართველოში რომელიც თქვათ მაშინ ჩემთან აი მოადგილე იყო და ყველა ესენი მე ვარ ინტელიგენციის და მეცნიერების მხარდამჭერი. მე არ მინდა ეს გაპარტიულება ამ ქვეყნის არ მინდა. და ძალიან ბევრმა ქვეყანამ სხვათა შორის აი ამ დღეებში მოვისმინე თქვენს ტელევიზიაში მოვისმინე ლევან სვანაძის გამოსვლა. ეს არის კაცი რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება ამერიკის არქივებში, ინგლისის არქივებში, კაცი რომელმაც დაწერა ჩერჩილზე, რუზველტზე, ეიზენჰაუერზე, გიტლერზე, სტალინზე, ყველაზე, ესე იგი არქივებიდან ამოიღო, მასალები უნიკალური რამეები აქვს. მან მოიყვანა მე ვინტერესდები ახლა ამ დღეებში ვეძებ ამის იმას, რომ ესე იგი ძალიან ბევრმა ქვეყანამ პირველ ეტაპზე გამოაცხადა, რომ ხალხს ავარჩევიოთ პრეზიდენტის საბჭო და არ გვინდა ეს პარტიები გვაცადონ ცოტა ხალხს. მე არ ვიცი ეგ სწორია იქ მოვისმინე პროფესორი კაცი ლაპარაკობს და გავხდი მაგრამ იმდენად საინტერესოდ და იმდენად კარგად თქვა რომ მთელ პრეზიდენტის საბჭოს ირჩევს ხალხი თქვენ წარმოიდგინეთ როგორ არის და აი ამიტომ აი ეხლა იქ როგორ არის მოწყობილი ერთადერთი რამ რაც შეუძლია ამერიკის განვითარების სააგენტოს რაც შეუძლია გააკეთოს NDI-ს რაც შეუძლია გააკეთოს ვთქვათ იგივე ბიძინა ევანიშვილმა ყველას მიცეს საშუალება რომ გამოვიდნენ ხალხის წინ ერთნაირი დრო უყიდონ გადაიხადონ ფული ამაში ამას კი არ აკეთებს ამერიკის განვითარების სააგენტო ჩვენ ვეხმარებით უსუფაშვილის რომ პარტია ჩამოაყალიბა პარტიის ჩამოყალიბებაში როგორ ეხმარებია გაწო რა შვაში ეს პარტიის ჩამოყალიბებაში ამერიკის განვითარების სააგენტო როგორ უნდა ეხმარებოდეს აი გასაოცარია ეს